გამარჯობა. მინდა უპირველესად მადლობა გითხრათ იმ სითბოსთვის და ყურადღებისთვის, რასაც მე უგრძნობ თქვენგან. და აქვე მინდა წინა რუბრიკის გაცდენის თვის ბოდიში მომიხადოთ, მაგრამ ვინაიდან ჩემი დაავადება პროგრესირებადი და არაპროგნოზირებადია, ხშირად მიწევს საყვარელ საქმიანობაზე უარის თქმა და ასევე მოხდა წინა რუბრიკის შემთხვევაშიც. ახლაც გამაყოჩებლების და ისე წამლების ქვეშ ვსაუბრობთ, არ ვიცი რამდენად კარგი გამოვავთ, თუმცა ვეცდები, რომ კარგი გამოვხდეს. ინკლუზიური განათლების მოდელზე ყველას გსმენიათ, თუმცა მე მაინც კიდევ ერთხელ განმარტავ. ეს არის მოდელი, რომელიც ხელს უწყობს ყველა ადამიანს, რომ განათლება იყოს მისთვის ხელმისაწვდომი. ანუ მინდა გესაუბროთ იმ მომენტზე, როცა ინკლუზია არ არის. იწვევს ჩაკეტილობას, არ ყავს კლასელები და შემდეგ სამომავლოდ ეს იწვევს შიშს, იწვევს კომპლექსებს, რაც შემდეგ უკვე ძალიან დიდ პრობლემებს ქმნის და ინკლუზიური განათლება მხოლოდ არ უნდა წარმოვიდგინოთ საკლასო ოთახში, ვინაიდან განათლების ანუ სკოლას ნახლავს პიკნიკები, გართობა, ექსკურსიები და ამ შემთხვევაშიც ანუ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირის ინტერესები უნდა იყოს გათვალისწინებული და მაქსიმალურად უნდა იყოს ყველა პროცესში ჩართული. არსებობს ისეთი საჯარო სკოლები, რომელს შეიძლება არ იყოს ადაპტირება, არ იყოს იქ სპეცმასწავლებელი, არ იყოს შეცდების ენის მცოდნე, ბრაილი შრიფტი და ამის გამო ხშირად ხდება, რომ უარს ვამბობთ იმ სკოლაში მისვლაზე და კომფორტის ზონას ვქმნით სახლში. თქვენ უნდა დაიწყოთ ცვლილება, რადგან უკან სხვა შეშუმ პირებს გაუკვალოთ გზა და მეტად ხელმისაწვდომი გახდეს გარემო ის დაწესებულებაც და ვფიქრობ, რომ ეს აუცილებელი ნაბიჯია და არ უნდა დაუჯდეთ სახლში, პირიქით გამოვიდეთ, რაც არ უნდა მზერამ შეგვაწუხოს, წამოძახილებმა შეგვაწუხოს, სკოლაში არასწორ მიდგომამ შეგვაწუხოს, არაადაპტირებამ შეგვაწუხოს. ამ ყველაფრის მიუხედავად უბრალოდ უნდა აფრთხილდეთ და ჩვენი და სხვა შეშუმ პირების ცხოვრება შევცვალოთ. ახლა კი მინდა გესაუბროთ ეროვნულ გამოცდებზე და უნივერსიტეტზე, ზოგადად რა ხდება. იმისათვის, რომ შეშუმ და სპეციალური საჭიროების, საგანმანათლებლო საჭიროების მქონე ადამიანს არ შეექმნას არაჯანსაღი საგამოცდო გარემო, ამისათვის საჭიროა პირმა, როდესაც დარეგისტრირდება, მიუთითოს სპეციალური საჭიროება. შემდეგ უკვე განიხილავენ და დაურეკავენ შეშუმ პირს, რომ მიიტანოს ფორმაასი. ფორმაასის ჩაბარების შემდეგ განიხილავს სპეციალური საბჭო ამ ყველაფერს და გადაწყვეტს დრო დაუმატოს თუ ძირითადად დროს უმატებენ და ცალკე აუდიტორიაში გადაიყვანებს, უწევს პირს ბარება. მე პირადად როცა ვაბარებდი, გაურკვევლობა მოხდა და პირველი გამოცდა მომიწია სხვებთან ერთად ყოფილიყავი. შემდეგ გამოცდები კი მომიწია ცალკე აუდიტორიაში დროის დამატებით და ეს ძალიან ცუდი ფაქტი იყო ჩემთვის. ამ ფაქტის გამო ძალიან ცუდად მახსენდება ეროვნული გამოცდები, იმიტომ რომ რაღაცა გარიყულივით ვგრძნობდი თავს ცალკე აუდიტორიაში და ვფიქრობ, რომ ეს მიდგომა უნდა შეიცვალოს. ვინაიდან როდესაც ყველა აბიტურიენტი ერთად ხდები ჩასაბარებელ აუდიტორიაში, ამით ხელი ეწყობა იმას, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი არ აღიქმება რაღაცა ისეთ ტიპად, რომელიც ცალკე აუდიტორიაში უნდა იყოს და გარიყულად იგრძნოს თავი, და მეორე მხრივ შეშუმ პირსაც იმის მოტივაცია ეძლევა, რომ შეუძლია ჩვეულებრივად ჩაერთოს ანუ გამოცდის პროცესში.
ეროვნული გამოცდების შემდეგ იყო უნივერსიტეტი. როდესაც უნივერსიტეტში ჩავაბარე, ხელი მქონდა გასივებული, ну, ძალიან ისეთ რთულ მდგომარეობაში, რის გამოც ორი თვის შემდეგ მომიწია უნივერსიტეტის სიარულზე უარის თქმა და ну, გადავცხოვრდი კლინიკაში. ამ ყოველფრის გამო ვეღარ ვერთვებოდი საუნივერსიტეტო პროცესებში. და შემდეგ გაჩნდა შიში, გაჩნდა კომპლექსები, რომ არ აღმოჩენილიყავი პოზიტიურ დისკრიმინაციასა და ბულინგს შორის. პოზიტიური დისკრიმინაცია არის ის, როდესაც ანუ ყოველთვის განსაკუთრებულ ყურადღებას იჩენენ ჩვენს მიმართ. ჩვენ უბრალოდ ჩვეულებრივი ადამიანები ვართ და ამის მტკიცება ძალიან არასწორია, მაგრამ გვიწევს ხშირ შემთხვევაში ამის მტკიცება. და ნუ ამ ყოველფრის გამო მოვწყდი უნივერსიტეტს, თუმცა შემდეგ იყო რექტორის თანადგომა ადმინისტრაციის და ასევე ლექტორების, რის გამო, ну, რის წყალობითაც მე დღეს მეოთხე კურსის სტუდენტი ვარ. ემდევარება ხერხებ ყოველდღიურად უნივერსიტეტში სიარულს, თუმცა არსებობს ინკლუზიურ განათლებაში ასეთი სეგმენტი, დისტანციური სწავლება. და თან ეს ხელს გვიწყობს იმაში, რომ ანუ არ ვართ გაჩერებულები, არ ვზივართ ისე უქმად პირიქით ყოველდღიურად ვართ ჩართული აქტიურად და უბრალოდ ჩვენი ну, უნივერსიტეტის ცხოვრება შეიძლება რაღაცა ჩვენი ოთახის კედლებში იყოს. ამ ეპიზოდითაც სწორედ ამის თქმა მინდოდა, რომ თუნდ მოსწავლე ვიყოთ, თუნდ უნივერსიტეტის სტუდენტი ან პროფესიული სასწავლებლის სტუდენტი, მნიშვნელობა არ აქვს. უნდა დავიცვათ ჩვენი უფლებები, ჩვენ თითოეული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანი, ჩვენ შეგვიძლია ბევრი რამის კეთება. უბრალოდ ჩვენში უნდა ვიპოვოთ ძალა და ჩვენში როცა ვიპოვით ძალა, შემდეგ უკვე იმ დაწესებულებას, ну, ვთხოვთ, თუ თხოვნით არ გამოვიდა, ვაიძულებთ, რომ შეგვექმნას ის პირობები, რომ ჩვენ ვიგრძნოთ თავი კონკურენტუნარიანებად და თავდაჯერებულად.